ჩემ ლამაზ დედიკოს ეძღვნები ეს. თხოვა. მათ თხოვა. ბავშვობის რეპერტუარი და ბევრი სიმღერები დამახსენდა. იმებს რატო არ მღერი? საიდან გახსოვს? რა გულისამოჩუნებელი სიტუაცია დედამ რო გთხოვა? შენს ქუჩებში ოცნებებით დავდივარ, ზღვის ტალღებმა დამირწია კვანი, განშორებად ვერ დამიწდა წარსული და პირველი სიყვარულის ზღაპარი. განშორებად ვერ დამიწდა წარსული და პირველი სიყვარულის ზღაპარი. ირმებს ისთევს ეს ცხოვრება დიალი, სოხუმი კი ისევ გულში გვიხუტებს, აქ სიცოცხლე აფეთქდება ნუშივი, სიმღერები ისევ გადაიქუხებს, აქ სიცოცხლე აფეთქდება ნუშივი, სიმღერები ისევ გადაიქუხებს. პალმების და კვიპაროსის რიგებში ქალვაჟები კოცნით ისევ თორებიან, დაგჭირდება სიყვარულის ქალაქო, ქართველები ფეხზე დაგიდგებიან. დაგჭირდება სიყვარულის ქალაქო, ქართველები ფეხზე დაგიდგებიან. ირმებს ისევს ეს ცხოვრება დიალი, სოხუმი კი ისევ გულში გვიხუტებს, აქ სიცოცხლე აფეთქდება ნუშივი, სიმღერები ისევ გადაიქუხებს, აქ სიცოცხლე აფეთქდება ნუშივი, სიმღერები ისევ გადაიქუხებს. ბრავო! თან რა ნახე რა ორი თემა წამოწია, ფანტასტიკური დედის თხოვნა და სიმღერა სოხუმზე. კიდე რას ვთხოვ, ეს სიმღერები ვიმღერებ. ის სიმღერა, მაგრამ შენ ეხლა ნახე როგორ მოეწონება ჩვენს მაყურებელს და რამდენი გადააზიარებს ამ ვიდეოს, იმიტომ რომ სკოლის პერიოდში აფხაზეთი და სოხუმი ხომ ჩვენი ტკივილი და სიყვარულია. ასე რომ ფანტასტიკურია, ხალხო გვიყვარხართ ძალიან და ერთი კიდევ საოცარი ექსპრომტი დათოსგან დედის თხოვნით.